ზუგდიდი თავისუფლების 24 მისამართის, სადაც ყოფილი ხელისუფლების ყოფილი ძალოვნები აკაკი მინაშვილის ხელმძღვანელობით იკრიბებიან. მიზანი არჩევნების დღეს და შემდგომ არეულობისათვის სამზადისია. ინფორმაციას ქართული ოცნება ავრცელებს და მიმართავს დესტრუქციულ ჯგუფებს, შეახსენებს, რომ ნებისმიერი მცდელობა ვითარების არევის კანონის ფარგლებში დაისჯება. ყოფილი ძალოვანების კონცენტრირების ადგილი და ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული საიდუმლო შეხვედრების ადგილი დაფიქსირდა თავისუფლების 24-ში. ეს ის მისამართია, სადაც მართველი პარტიის მტკიცებით ყოფილი ძალოვნები იკრიბებიან. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ სააკაშვილის რეჟიმის დროს ძალოვან სტრუქტურებში მომუშავე პირთა ნაწილი ახლა იმისთვის გააქტიურდა, რომ ზუგდიდში არჩევნების მშვიდობიან ჩატარებას ხელი შეუშალონ. მერაბ ქვარაია გვიყვება, რომ მათ ნაციონალური მოძრაობის წევრი აკაკი მინაშვილი ხელმძღვანელობს. ქართული ოცნების ლიდერის განცხადებით, მეორე ტურამდე რამდენიმე დღით ადრე ყოფილმა ძალოვანებმა იმ ადამიანების შევიწროება და დაშანტაჟება დაიწყეს, რომლებიც არჩევნო პროცესებში არიან ჩართულები. მათივე შტაბიდან გამოსული ინფორმაციების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ და ვთქვათ, რომ ისინი იქნებიან აქტიურები არჩევნების დღეს. და სწორედ, რაზეც ვისაუბრე, მათი ძირითადი ამოცანაა იაქტიურონ, ხელი შეუშალონ საარჩევნო პროცესს, დააშინონ ადამიანები, მოაწყონ ერთგვარი პროვოკაციები, სადაც ამის შესაძლებლობა მიეცემათ. ეს სწორედ იმ ადამიანების სია, რომლებსაც ქართული ოცნება შანტაჟსა და ადამიანების შევიწროებაში ადანაშაულებს. ამბობენ, რომ თითოეული მათგანი ყოფილი ძალოვანია, რომლებმაც სამსახურზე უარი საკუთარი პოლიტიკური შეხედულებების გამოთქვეს. დღეს კი ისინი ნაციონალური მოძრაობის წევრები და აქტიური მხარდამჭერები არიან. აქ ნამდვილად ცხოვრობენ ადამიანები, აქ ნამდვილად ცხოვრობს აკო მინაშვილი, ცხოვრობ მეც. ნაციონალური მოძრაობის წევრები ზუგდიდში თავისუფლების 24 ნომერში ხშირად რომ იკრიბებიან, ამას პარტიაში არ უარყოფენ. ამბობენ, რომ სახლი ახლა აკაკი მინაშვილის დროებითი საცხოვრებელია. ანა წიწლიძის განცხადებით, ყოფილი ძალოვნები მათი მხარდამჭერები არიან, რომელიც საარჩევნო პროცესში აქტიურად მონაწილეობენ. ვიკრიბებით ადამიანები, რომლებიც ჩართული ვარ საარჩევნო კამპანიაში და პლუს იქ იკრიბებიან ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში ემსახურებოდნენ სახელმწიფოს და რომლებმაც აი რამოდენიმე დღის წინ პროტესტის ნიშნად დატოვეს სისტემა, იმიტომ რომ არ შეასრულეს უკანონო დავალებები. სასაცილოა, კომიკურია, როდესაც ხელისუფლება საუბრობს დესტაბილიზაციაზე. მოვიდნენ და აღკვეთონ. არჩევნების წინ ყოფილი ძალოვნების გააქტიურება არ უკვირთ ქართულ ოცნებაში. მართველ პარტიაში ამბობენ, რომ ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ არჩევნების მეორე ტურში ოპოზიციური პარტიის მხრიდან წამოსული პროვოკაციები თავიდან აიცილონ. მინდა დავარწმუნო ყველა, რომ არაფერი არ გამოუვათ, რადგან ზუგდიდი ყოველთვის იყო ღირსებით და კეთილგონიერებით გამორჩეული. აქედან გამომდინარე 30 ოქტომბერს ღირსეულ არჩევანს გააკეთებს ზუგდიდელი ამორჩეველი და ეს იქნება ორ არჩევან შორის, რეპრესიულ ძალასა და მომავალ განვითარებას შორის არჩევანი. ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ ნაციონალური მოძრაობა არის დესტრუქციული ძალა და მათამის დემონსტრაცია ძალიან ბევრჯერ მოახდინეს, მაგრამ ჩვენ ყველანაირ შემთხვევაში ვეცდებით მშვიდად, წყნარად, არეულობის გარეშე ჩავატაროთ მშვიდი არჩევნები. მართულ პარტიაში დარწმუნებულები არიან, რომ ნაციონალურ მოძრაობაში გადასული ძალოვანი სტრუქტურის ყოფილი თანამშრომლები არამხოლოდ არჩევნების დღეს გააქტიურდებიან, არამედ შესაძლოა ხმების დათვლის შემდეგ პროვოკაციურ ქმედებებსაც მიმართონ. ამის შესახებ განცხადება ქართული ოცნების ლიდერმა მერაბ ქვარაიამ გუშინ სპეციალურ ბრიფინგზე გააკეთა.